Hello. Შვიდობა, მეგობრებო. ერთი კითხვა მაქვს თქვენთან ყველასთან, ვინც 12 საათზე, ანუ ღამით ჩემთან ერთად ჩვენ ყველა ერთად ვლოცულობთ ხოლმე 12 საათზე, 0 საათზე იცოდეთ. მამაო ჩვენოს და 91 ფსალმუნს ჯადოს საწინააღმდეგოდ. Და ეხლა მე რა მაინტერესებს იცით ჩვენგანთან, ანუ იმ ადამიანებისგან, რომლებიც ლოცულობენ 12 საათზე ერთ-ერთისგან მომივიდა ესეთი ხმა, რომ ან სიზმრად ნახა, უბრალოდ ხილვაში ნახა კრავი. მეც მქონდა კრავი სიზმარში, ხილვაში ნანახი ეხლა ამ დღეებში და თქვენგანაც მაინტერესებს თუ რომელიმე თქვენგანისგან, ანუ რომელიც ლოცულობთ 12 საათზე ჯადოს საწინააღმდეგოდ 91 ფსალმუნს და მამაო ჩვენოს ჩვენთან ერთად, რომელიმე თქვენგანს თუ აქვს ხილვა ასევე კრავის ან სიზმარში თუ ყავს ნანახი კრავი აი ამ დღეებში, იმ დღიდან როდესაც დაიწყო მან ლოცვა. მაინტერესებს, მეგობრებო, ინტერეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია და მომწერეთ აუცილებლად ან პირადში ჩამიგდეთ, რომ ასეა, იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ლოცვა სწრაფად შეისმინება, მეგობრებო. ეს კრავი იმას ნიშნავს, რომ კრავი მოყავთ უკვე, კრავის მოყვანა კიდევ იცით თქვენ რაც არის. კრავის მოყვანა იმის მიმანიშნებელია, რომ ქრისტე უკვე მოდის, ანუ ეხა ვიღაცამ შეიძლება გიჟად ჩამთვალოს, მაგრამ მე გეუბნებით პირდაპირ, რომ კრავის მოყვანა არის ქრისტეს გამოსვლა, ანუ ქრისტეს გამოჩენა. მე მქონდა დაახლოებით ერთი წლის წლინახევრით ადრე ესეთი ხილვა, რომ წყალი ყობდა და აქეთ ვიდექით რამდენიმე ადამიანი, ანუ მათ შორის კიდე პრომინანტებიც იყვნენ გამოჩენილი პიროვნებები და იმის იქით, ანუ მდინარის იქით უკვე კრავი მოყავდათ და როცა ბებია ჩემმა მითხრა, რომ მოყავთო უკვე კრავიო და რაღაც ესე შეშინებული ხმით მეუბნებოდა, ვეუბნებოდი ბებია ჩემს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მეთქი რა. ანუ კრავი ბებია ჩემი გარდაცვლილია, მეგობრებო. ეს გარდაცვლილებისგან ინფორმაციის მიღება მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის სიზმარში და ეს არის მეტად მნიშვნელოვანი, ერთი წუთი მარია მეხლავე, მეტად მნიშვნელოვანი ინფორმაცია. როდესაც ჩვენ დავიწყეთ მეთორმეტე უფროსორის 91 ფსალმუნის კითხვა, იქ კარგად დააკვირდით და ყველას გეცოდინებათ, რომ აქ არის გამოძახება სწორედ იმ კრავისა, გამოძახილია სწორედ იმ კრავის, რომელიც უნდა მოვიდეს მეორე მოსვლის დროს, ხო? ანუ თქვენ, ანუ ნებისმიერი თქვენგანი, რომელიც ლოცულობს და ჰქონდათ სიზმარში ხილვა კრავის, მომწერეთ როგორი სახით. მე მაგალითად მქონდა ესეთი ხილვა, რომ ეს კრავი უნდა დამეკლა, მაგრამ სიზმარში შევეწინააღმდეგე, რომ და ვეუბნებოდი, რომ ღმერთ სისხლის ხვრა აღარ სურს, ანუ ეს არ არის ახალი აღთქმის და ამ კრავის დაკვრა იქნება სრულიად არა ჯანსაღი ფსიქიკის აზროვნების, უფრო ფსიქიკის გამოძახილი და ასეც უნდა იყოს, მეგობრებო, ჩვენ ძველი ყველანაირი წარმართული აზროვნება უნდა დავამხოთ, დავტოვოთ უკან, იმიტომ რომ ძველი წარმართული აზროვნება, რომელიც სისხლის ხვრაზე არის აგებული, ეს არის აბსოლუტურად სატანური. ეხლა რაც შეეხება კრავის მოყვანას, კრავის მოყვანა აუცილებლად მოხდება, ჩვენ თუ გაუმრავლდებით და ვილოცებთ 91 ფსალმუნს, როგორც ვთქვი, ჯადო მოიხსნება საქართველოს, რომელიც საქართველოს თავზე არის გაკეთებული, ნებისმიერი ქართველის შედის ამ ჯადოში და ნებისმიერი ქართველს ეხება ეს, რაც უფრო ბევრი ილოცებთ 91 ფსალმუნს ერთ დროულად, მით უფრო ადვილად და დროულად მოხერხდება ამ ჯადოს მოხსნა. ნებისმიერ თავს ეხება ეს, ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ქართველია, ქართველი, სხვა ეროვნებებზე არ მაქვს საუბარი, სისხლით ქართველი. აბა თქვენიც შემოგვიერთით, ესე იგი ყოველდღიურად ჩვენ ვლოცულობთ 12 საათზე მამაო ჩვენოს. თუ გინდათ გააგრძელებთ პირდაპირ 91 ფსალმუნი, როცა მორჩებით მამაო ჩვენოს, ან 12 საათზე და 5 წუთზე წაიკითხეთ 91 ფსალმუნი. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს იქნება იმის ძალა, რომ საქართველოს თავზე გაკეთებული ყოველგვარი ჯადო დაიმსხვრას. სერიოზულ თემას ვეხებით ახლა და უკვე ნიშნებით წამოვიდა, მეგობრებო, ასე რომ გილოცავთ.